მსმენელებო, ეთერშია ჟურნალისტთა კავშირი ობიექტივი FM-ს 1/4-ზე. მე გახლავართ ჟურნალისტი მაკობომართელი და დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი სოსო ჯაჯანიძე, ქაქუცა-ჩოლოყაშვილის საზოგადოების თავმჯდომარე და თავისუფალი ადვოკატი, ადვოკატთა ასოციაციის წევრი besarion qarcivadze. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა მოგწამებისთვის. დიდი მადლობა თქვენთვის. თემა დღევანდელი ჩვენი გადაცემისა შეეხება რა თქმა უნდა კავკასიაში მომხდარი ინციდენტს და დაბადებულ ნიჭებს. სამართლებრივ პროცესს, თუმცა სანამ დავიწყებთ ამაზე საუბარს, ჩვენს რადიო მსმენელს უნდა შევახსენოთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ნომერი არის 14-44-6 და გაკავშირდით დასვით თქვენი შეკითხვები ან უბრალოდ გამოთქვით თქვენი მოსაზრება, ვინაიდან დარაჯანი ჟურნალისტთა კავშირი ობიექტივის ეთერი ღია ნებისმიერი მოსაზრებისთვის, ყველა არასამთავრობო ორგანიზაციისთვის, ყველა პოლიტიკური პარტიისთვის და ყველა განსხვავებული აზრისთვის, ჩვენთან არც ერთი ზარი არ იბლოკება. და ასევე მინდა შეგახსენოთ ჩვენი მეორე ტელეფონის ნომერი, ეს არის 18-13-42, რომელსაც უნდა დარეკოთ და დღის განმავლობაში ეთერიდან ეთერამდე მოსმენილი თქვენთვის ყველა საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ობიექტივის მსმენელი თავად ირჩევს ახალ ამბებს, ამიტომ დაგვიკავშირდით 18-13-42-ზე და გახდით ჩვენი კორესპონდენტი. და ასევე კიდევ ერთი განცხადება, დღეს საღამოს 9:30-ზე გეპატიჟებით ქუჩის ტელევიზიის ჩვენებაზე რუსაველის წიგნთან. დღეს საღამოს ვველით ჩვენს რადიო მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს და გთხოვთ მოგბრძანდეთ და მხარი დაუჭიროთ ჟურნალისტთა კავშირი ობიექტივის თავისუფალ მედიას და ქუჩის ტელევიზიას. ნაშასე დავიწყოთ ბატონებო. პირველი შეკითხვით მინდა ბატონ besarion თქვენ მოგმართოთ. რა მდგომარეობა ახლა ამ ბიჭებთან? მე როგორც ვიცი, იყო პირველი სასამართლო. თუ არ ვცდები. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე მივესალმები თქვენს მენელს. მინდა საზოგადოებას მოვუწყო, რომ ეგრეთ წოდებული კავკასიის ტელეკომპანიაში განვითარებული მოვლენებთან დაკავშირებით, ასე ეცნობს საზოგადოებამ საქმეს. 7 მაისს განვითარებული 7 მაისის ღამის განვითარებული მოვლენებთან დაკავშირებით, დაგწმენდით რომ დაკავდა 8 ახალგაზრდა, ესენი გახლავთ ზვიად გლიაძე, ალთანდრე ზურბაძე, ლევონ ჩაჩულა, დავით შალამბერიძე, რადიმ რაისურაძე, გიორგი გაბედოვა, შუქარ ხაიძე, ჯაბარ ლუჩიანი. მათი ბრალეული ქმედება სახელმწიფო ბრალდება, წინასწარი გამოძიება და შემდგომ სახელმწიფო ბრალდება აკვალიფიცირებს ორი მოხმით. ეს გახლავთ ჟურნალისტიკური საქმიანობის შეშლა 154 მოხდის სისხლისაღმრთის კოდექსის და ასევე ხულინობა 239 მოხდის მეორე ნაწილები. მე საზოგადოებას მინდა ვაუწყო, რომ სასამართლო გამოძიება მიმდინარეობს ამ ეტაპზე. შესაბამისად, სასამართლო გამოძიება არის პროცესუალური რეალობა, როდესაც სახელმწიფო ბრალდება ამ ეტაპზე წარმოადგენს თავის მოწმეებს. სულ ჩატარდა და 5 სასამართლო პროცესი და შესაბამისად ბრალდება ადგენს იმ მოწმეთა კატეგორიას, რომლებიც არიან დამკარგლები და შესაბამისად თითქმის თუ რა მოხდა, ან რამდენად მოხდა ეს ყველაფერი. დღეს მდგომარეობით დაკითხულია 10-ზე მეტი მოწმე, ეს ყველა ეს პიროვნება არის პოლიციის თანამშრომლები და შესაბამისად გრძელდება პოლიციის თანამშრომლების წარმოდგენა და დაკითხვა. მინდა საზოგადოებას ასევე ვაუწყო, რომ სახელმწიფო ბრალდებას ახორციელებენ ქალაქის პროკურატურის პროკურორები, ბატონები დავით ხიზენაიძე და გიორგი მიქაია, ხოლო დაცვას ასევე ჩემთან ერთად ახორციელებს კავიტანმა ნამატებახიძე, რომელიც გახლავთ 52 მოხდის ხელმძღვანელი პირი. მოსამართლე გახლავთ მირონი ხარება. ეს რაც შეეხება პროცესს, რაც შეეხება თვითონ რეალობას, მე კიდევ ერთხელ ხაზს უსმევ, რომ ამჟამად მხოლოდ არის ბრალდების მოწმეების წარმოდგენა. თითოეული მათგანი გადმოსცემს მრავლობას, რომელიც ჩვენების ნაწილში აქვს წინასწარ გამოძიებაში დაფიქსირებული, თუმცა შეგვიძლია გამოცხადოთ, რომ არაორდინალური ჩვენებებია, წინააღმდეგობრივი ჩვენებებია, პროცესუალურად არ არის გამართული როგორც წარმოდგენითი რეალობა, ასევე დოკუმენტურად შექმნილი მტკიცებულებები და აქედან გამომდინარე ყოველივე ეს დაცვა შემდგომში ამაზე აპელირებას გააკეთებს. ეს არის ის მომენტი, რაც შეიძლება დღეს ითქვას. წინსრებად მინდა ხაზი გავუსვა, რომ ასევე წინასწარ არის დანიშნული პროცესები და საზოგადოებას მინდა ვაუწყო, რომ ეს პროცესები არის 15-ში, ივლისს 19-ში, 21-ში, ხოლო 21-ში შემდგომ კიდევ გადაინიშნება პროცესები და ჩვენ თვითონ საკმაოდ
წინა პერიოდთან დაკავშირებით როდესაც იყო ეს პერიოდი, სახელმწიფო გარეშე დაცვა დააკეთეს თავის წარმოადგენას, სპეციალურებს და ალბათ სულ რამდენიმე პროცესი დარჩება. შეიძლება ერთი ათეული პროცესია დავყავოთ. ეს არის ეს რაც შეიძლება იყოს თვითონ პროცესის წარმოების წესზე და მეურვეობას. თქვენ ასეთ რომ დაკითხული იყო 10-მდე ანაწილები პოლიციამ. მე თუ არ ვწდები, ისინი დაკითხულები არიან როგორც დაზავადებული. პოლიციელები ამ შემთხვევაში დაზავადების კატეგორიით არ არიან წარმოადგენილი, იმიტომ რომ მათ ამ ახალგაზრდებს მოხდა პოლიციელთან წინააღმდეგობის აქტი წარდგენილი. დაზავადებულად საქმეში მოიაზრება და დაფიქსირებულია ტელეკომპანია კავკასიის ხელმძღვანელი დავით აკურბადია და ერთ-ერთი ჟურნალისტი ასევე დაზავადებულად ცნობილი ის გახლავთ ასევე ტელეკომპანია კავკასიის წარმომადგენელი, ხოლო რაც შეეხება მოწმეებს, რომლებიც დაარჩა ბრალდების მხარეს, უპირობოდ ეს ბატონი დაზავადების სახით წარმოადგენელი საქმეზე, ასევე მოწმეებად დაფიქსირებული არიან კაუტა ნინო ჯანგირაშვილი, რომელსაც მიჰყავდა გადაცემა ბარიერი, დაფიქსირებულია რამდენიმე ოპერატორი და ჟურნალისტი და შესაბამისად დაფიქსირებული არიან ის პირები, რომლებიც იმ დღეს სტუდიაში ახორციელებდნენ სტუმრის სტატუსით გადაცემაში მონაწილეობას. ეს გახლავთ ბექა მიგიაშვილი და შესაბამისად ნინო ზურიაშვილი რომან კელხაშვილი არა, ნინო ზურიაშვილი არ გახლავთ მოწმე წარმოადგენელი, რატომ არ იქნა ეს მოწმე წარმოადგენელი ჩვენთვის გაუკვირველი მიზეზების გამო ეს ყველაფერი, ანუ ბრალდებამ წარმოადგინა მხოლოდ ისინი, ვისაც ალბათ თავის დასაყრდენს და წარმოადგენით რეალობას ხედავს. ეს არის ამ ეტაპზე. ანუ დარჩნენ სამოქალაქო პირები, სულ 32 მოწმეა, დასაკითხი დარჩა 5 პოლიციელი კიდევ. ანუ ჩვენ ხას უსმენთ რეგულარობას, რომ სისხლის სამართლის საქმეზე უმთავრესი წარმოდგენითი ნაწილი მოწმეების სახით გაყვნენ სამართალ დამცავები. ეს იმას ნიშნავს, რომ ძირითადი აქცენტი სისხლის სამართლის საქმეზე გადატანილია სამართალდამცავთა წარმოდგენაზე. რა განცხადებები იქნება, როგორი ჩვენებებს დააფიქსირებს სამოქალაქო მოწმეები, ასევე ბრალდების მხარეს. ამას ჩვენ პროცესზე უახლოეს სხდომებზე ვნახავთ და მოვისმენთ, ხოლო რაც შეეხება დაცვას აწყვეტს საფუძველი მოწმეები, რომელთა საკითხი დაცვა შეიძლება არგუმენტირებულად მტკიცებულების ნაწილში განსაზღვრულად და რაც თავარია გამოიცეს ეს რეალობა, იყო თუ არა დანაშაულებული ქმედება, ვის მიერ იყო დანაშაული ქმედება და საერთოდ დანაშაულს კონკრეტულად ადგილი. აქ უნდა დავაწყო, რომ სახელმწიფო ბრალდება ასევე აპელირებს პირთა ჯგუფზე, რომლებსაც ისინი ამბობენ, აცხადებენ, რომ არსებობს პირთა ჯგუფი, დაუდგენელი პირთა ჯგუფი ამ ეტაპზე, რომელთან უნდა მიმდინარეობს მუშაობა. ეს იმას ნიშნავს, რომ არსებობს ის ჯგუფი, რომელიც ალბათ ამ ქმედებაში იღებდა მონაწილეობას. აქედან გამომდინარე, ეს რა არსებობს ალბათობის ნაწილში, სასამართლოზე სრულად გაერკვევა და აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. ყოველ შემთხვევაში დაცვა მოწამებელია, რომ ყველა კითხვა, რომელსაც საზოგადოება თავისუფლი წარმოდგენის ნაწილში ადგენს, რომ წინა გადაცემაში ვისად ჩვენ სტუმრად ვიყავით, არაერთი სატელეფონო ზარი იყო, რომელიც ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად აფიქსირებდა, რომ საზოგადოება საკმაოდ ინფორმირებულია ამ პროცესთან დაკავშირებით, არა მარტო ინფორმირებული, არამედ მათი ინტერესია ამ პროცესთან დაკავშირებით და ამ ინტერესს ამ ინფორმირებას ხდებს კიდევ ერთი რამ, რომელსაც ქვია ობიექტურობა და სამართლიანობა. დაცვა ცდილობს, დაცვას აქვს იმისი წარმოდგენითი სამართლებრივი პერსპექტივები, რომ თავისი პოზიცია ამ ნაწილში წარმოადგენს ისე იმდაბარა და ისეთი ღირსეული დაცვის პოზიციით, რომელსაც თითოეული განსაჯელი ამ ეტაპზე იმსახურებს. მე ხას უსმენ, თითოეული განსაჯელი ამ ეტაპზე და არც მანამდე ბრალს წარმოდგენით ნაწილებში არ ცნობენ, ისინი თავს უდანაშაულოდ წარმოადგენენ, მათი პროცესზე ჩვენებები დაფიქსირდება საკმაოდ ალბათ ერთი კვირის შემდგომი დროით, სანამ ბრალდება მოწვევას მოწმეებს და დაცვის მოწმეები იქნება.
და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვან ინფორმაციას გავაშენებთ, საკმაოდ წარმოდგენით რეალობას განაცხადებთ პროცესზე, ეს იქნება ბრალდებულების მშვენივრები, სადაც ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად დაფიქსირდება რა იყო, როგორ იყო თუ არა პროვოცირება, ვის მხრიდან იყო პროვოცირება, ამ პროვოცირების საფუძვლები არსებობდა თუ არ არსებობდა და შესაბამისად იქნება არა მარტო განაცხადი, არამედ ყველა მტკიცებულება, რომელიც ბრალდების ხარჯზე წარმოადგენდა მანამ სანამ განსაჯელებელი მისცემით ჩვენებას, ყველა მათგანზე აპელირება მოხდება ღვაწლ განსაჯელის მიერ. ყველა მათგანი მოწადინებულია საზოგადოებას სასამართლოს აუწყოს ის სიმართლე, რა სიმართლედაც ისინი თავიანთ თავს წარმოაჩენენ პროცესს. ბატონო სოსო, თქვენ გარდა იმისა, რომ ხართ ფაქტი ჩოლოყაშვილის საზოგადოების თავმჯდომარე, ხართ გიორგი გაბედავას ბიძა, რომელიც ეს არის ერთ-ერთი ის ბიჭი, რომელიც 7 მაისს იქნა დაკავებული. მაინტერესებს თქვენი ცნობთ მას ყველაზე კარგად. მე არ ვიცი, შეიძლება ჩემი მოსაზრება მცდარია, თუმცა როდესაც ორივე მხარე ამბობს, რომ არის მტკიცებულება, ორივე მხარის ვიდეო კამერა იყო ამასობაში ჩართული და იღებდა ამ ყველაფერს და სამწუხაროდ ჩვენ არც ერთი კადრი არ გინახავს დამამტკიცებელი იმისა, რომ ეს ადამიანები ჩხუბობდნენ, ან გამომთხოვნებელი იმისა, რომ ეს ადამიანები არ ჩხუბობდნენ, სამწუხაროდ არ არის არც ერთი ვიდეო ჩანაწერი წარმოდგენილი. ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე ეს კადრები არ მოსულა. და ასევე მე იმედია, რომ არ ვცდები ბატონო ბესარიონი მედია თქვენს და მეთანხმებით როგორც იურისტი, როდესაც არ არის წონადი მტკიცებულება, როდესაც ადამიანი არ არის კრიმინალი, როდესაც ჯერ კიდევ მიმდინარეობს გამოძიება, ბატონო ბესარიონი, რომ ვცდები მისი დაპატიმრება აუცილებელი არ არის. როდესაც მას წარსულში არ აქვს რამე დანაშაული ჩადენილი. თუმცა ამ შეკითხვით ვიდეოში ზუსტად 2 წუთში გავაგზავნებთ, მსმენელია ჩვენთან პირდაპირ ეთერში. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობა. დიახ, ალბათო ისმის გისმენთ. ერთიანობაში წარმოადგენთ თქვენი შეკითხვას და შესაბამისად მოგვიანებით პრობლემების შეკითხვას და ერთი რამ აღვნიშნო. რაც შეეხება ვიდეო გოგით დაფიქსირებულ კადრებს, რომელიც ასევე აქვს ტელეკომპანია კარკასიას, იმიტომ რომ გადაცემა მიმდინარეობდა და საზოგადოება ვნახა, რა რეჟიმში იყო გადაცემა ბარიერი. რეჟიმი ამ შემთხვევაში არის ის ფაქტორი, რომელთაც ტელეკომპანია კარკასიაში შესვლა მოხდა და ამ შესვლის დროს ღია ეთერში ხდებოდა როგორც პოლიციელების ყოფნის კადრების ფიქსაცია, ასევე რა მოხდა და როგორ მოხდა შეგვიდა. ამიტომ გამოძიებას ეს თუმცა ვინ დაიწყო ჩხუბი, ეს ხომ არ არის. აი მაქსაკიძეს მოგიფასებთ, და საზოგადოება მართლაც იყოს ინფორმირებული, ახსნა ერთი ფაქტობრივი გარემოება. არაერთი ფირი არსებობს, ამ ფირების წარმოდგენა სახელმწიფო ბრალდებამ განახორციელა, აუწევს ისე სამართლს. მე ხას უსწავლო საკმაოდ პროფესიონალი პროკურორები არიან სასამართლო პროცესზე წარმოდგენილი. აქედან გამომდინარე მე ხას უსწავლო გარემოებასაც, რომ მათ მიერ წინსრებად იქნა თადარიგი დაჭერილი და არაერთი ვიდეო მტკიცებულებაა წარმოდგენილი. ასევე დაცვამაც თავისუფლი კანონდარდნელ ვადებში წარმოადგინა ეს რეალობა, თუ რა შეუძლებს ის შემდგომში აღებს თავის დაცვის დაკეთებას. ანუ მე ხას უსმენ, რომ მტკიცებულების წარმოდგენა ეს ერთი საპროცესო გარემოებაა, ხოლო პროცესუალურად მათი სასამართლო გამოძიების ეტაპზე დემონსტრირება ეს მეორეა.
წინ გვაქვს ეს რეალობა, ეს მტკიცებულებული ყველა ცალსახად იქნება დემონსტრირებული სასამართლოზე და ნათელი მოიფინება ყველა იმ სიტყვას, რომელსაც სახელმწიფო ბრალდება ამბიჯების მიმართ ახორციელებს თავისი ბრალდების მოწმეების წარმოდგენით. ანუ ამ მოწმეების რეალობა რამდენად შეესაბამება განცხადებულის კატეგორიით ფირზე დაფიქსირებული წარმოდგენით. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ხას უსმევთ, გვაქვს მტკიცებულება, რომელიც დაამტკიცებს და წარმოადგენს, რომ ის ჯგუფური წარმოდგენა თითქოს წინასწარი განაზრახი იყო ამბიჯების ქმედების მოქმედებაში გადაყალიბების, რომ ისინი მოწადილებული იყვნენ ტელეკომპანიაში შევარდნილი იყვნენ. ყოველ შემთხვევაში ბრალდების მოწმეების წარმოდგენა ამაზე უსმენს ხაზს. არის განცხადებები, რომ ესენი იყვნენ აჟიტირებულები, იყვნენ საკმაოდ მაღალ ტონზე საზოგადოების მიმართ განწყობილი შეძახილებით. ეს შეძახილები იყო როგორც ბრალდების მოწმეები ამ შემთხვევაში მე ვამბობ დღემდე დაკითხული პოლიციის თანამშრომლები, როგორც დამკავებლები, ისე თვითმფრინველები აცხადებენ, რომ ეს იყო ერთგვარი მოწოდებები სხვადასხვა ფრაზეოლოგიის გამოყენებით. ეს იყო ის, რომ არ არის საქართველოში დაცული მართლმადიდებლების ინტერესები, რომ სხვადასხვა არატრადიციული წარმოდგენის და ცხოვრების წესის ადამიანები ცდილობენ საქართველოში დაიმკვიდრონ ადგილი და ეს მისაღები ფაქტია და ასე შემდეგ. ანუ თუ ჩვენ ამ ყველაფერს გავიაზრებთ სამართლებრივ სიკვდილში, მაშინ ჩვენ გვაქვს ერთი გარემოება, რომელსაც ჩემთვის საკანონმდებლო ბრალდების მხარე ყურადღებას არ აქცევს. ეს არის აზრის გამოხატვის თავისუფლების პრინციპი. თუ ამ ადამიანებმა აზრის გამოხატვის პრინციპი დააფიქსირეს, ამაზე პასუხს არ უნდა ატარებდეს. თუ ფორმა მათი ქმედებისა დამტკიცებული იქნება, რაზეც მე ეჭვმება, ეს ცალკე თემაა. ხოლო დანარჩენი რაც შეეხება კალბოტონის კითხვას, იქნება თუ არა სიმართლე. ყოველ შემთხვევაში მე ხას უსმევ, 8 განსაჯელი, მათი ოჯახის წევრები და ყველა ის ადამიანი, ვისაც ამ ადამიანების სიკეთე დაუნახეთ, ამ ადამიანების სიკეთის ცხოვრების წესს აგიქვამენ, როგორც ნამდვილად პატრიოტული ადამიანების ცხოვრების წესს, ისინი დღეს სასამართლოს კარზე მდგომი პირები არიან და წასახად აცხადებენ, რომ მათ იმედი აქვთ ამ სასამართლოს პროცესები დაანახებს ეს ჩვენ საზოგადოებას თუ რა რეფორმირებული სასამართლო გვაქვს დღეს. რა რეფორმირებული სასამართლოს წარმოდგენა დღეს საზოგადოებაში და ჩვენ იმედს ვიტოვებთ, უმართლო ბრალით ეს ადამიანები არ დასამართლებია. ყველა სამის იმედი აქვს ნორმალ ძამს. მსმენელი ექიმთან პირდაპირ ეთერში. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობეთ. გამარჯობათ. დიახ, ისაუბრეთ გისმენთ. დიდ ადვოკატად რამდენიმე გარემოებაზე მიგანიშნებთ პირველი ის არის რომ პოლიციამ დააკავა ჯერ ნიჟადიაშვილის ძმა და მისი შვილი, რომელიც ტელეკომპანია კავკასიაში მუშაობს. ეს პირდაპირ ეთერში გამოვიდა ნიჟადიაშვილი. ყველა ნახავთ დაწება. ჩემი ძმის შვილი და ძმა დაიჭირეს რომ გამოვიხსნო პირდაპირ ეთერში ეს ერთი გარემოება. საინტერესო ფორუმ დააპატიმებს ხალხი მივიდა სახელმწიფო მოეწონა დააპატიმებს თუ რაღაცა მოწინოდა. მეორე მნიშვნელოვანი მომენტი მასია პირველობასთან ფაქტა ალეკოისაშვილის არაერთგზია თავის ეთერში პირდაპირ ეთერში დღეებში რომ ჩვენ სიტყვასიტყვო ეკარიფესიერება ჩვენ დავიცავეთ ჩვენი სტუმრების ღირსება ეს იმას ნიშნავს ჩემი აზრით ალბათ რომ ინფორმაციული ტელეკომპანია კავკასიის თანამშრომლები რაც არის დიდი ეტიკა და თვითმფრინველების ადასტურებენ ამას ორსატირებენ უთხამენ ხალხს და ბოლო გარემოება კიდევ როდესაც მივაქვს მოსკოვში და ნიჟადიაშვილის ასე პირდაპირ ეთერში თითის გაშვერები რომ შეფერდება თბილისის პოლიციის გეგეჭკობი არის ამანდაის ყველაფერი ადამიანზე რომელიც იღებდა ის ტელეკამერით ფოტოთელეკამერით ამ ყველაფერს აქედან გამომდინარე მე მაინტერესებს ინფორმაცია მე არ აქვს ინფორმაცია რამდენად აქტიურობენ ტელეკომპანია კავკასიის წარმომადგენლები იმაში რომ ეს ხალხი
განკუთვნილებას და ნიჟანგირებსაც სიტყვით არაერთოდ ვთქვათ, რომ ეს ხალხი დააპატიმრეს არაფერში, მოცილებას აღიქმნა და მოსახლეობაზე ურის იძე ეთერში, ხო? არის ხალხი და დიდი მადლობა ზარისთვის. მე დავამატებდი ნინო ჯანგირაშვილმა ზუსტად მეორე დღეს თავისივე ეთერით გააკეთა კომენტარი. ზუსტად შემიძლია ეს ვთქვა. მიუხედავად იმისა, რომ ლევან ჩაჩუასთან არ მაქვს კარგი ურთიერთობა, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ადამიანი ჯგუფში მონაწილეობას არ იღებდა და მისი დაკავება აუცილებელი არ იყო. ბატონ სოსო, იქნებ თქვენ გავხსენეთ პასუხი აი ამ მსმენელს, აი ამ სამ პუნქტზე, რომელიც ჩამოთვალა. კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა ქართველებს მოგულოცავ დღევანდელ დღეს, ეს არის 12 მოციქულის ხსენების დღე, სვეტის ხორობა და მათი მადლის შეგვიძლია და გავაზრდოს უთავრობა. ტელეკომპანია კავკასიაში მოხდა პროვოკაცია, აქ ამ პროვოკაციაში მიიღო თუ თავის და უნებურად თუ შემთხვევნებით მიიღო ტელეკომპანიის კავკასიის წარმომადგენლებმა მონაწილეობა. მე იმედი მაქვს, რომ უნებურად მოუვიდათ მათთვის, მაგრამ არც მეორე ვარიანტია გამორიცხული. მათ შეუძლიათ ეს მორალურად რამდენად გამართლებულია ეს აქციები, მათ შეუძლიათ ამ საქციელის გამოსწორება, სხვადასხვა თავისი მოქმედება. რაც თორია, ახლა ბატონო ბესარიონმა აქ ილაპარაკა აღნიშნული პროცესის სამართლებრივ მხარეზე, მაგრამ მე მინდა გავამახვილო ამ პროცესის მორალურ მხარეზე ყურადღება რა. დღეს ესე იგი მე ამ სასამართლო პროცესს დავარქმევდი დასჯის საჩვენებელ პროცესს, მართლმადიდებლების დასჯის საჩვენებელ პროცესს. და ამას აქვს როგორც ახლოს მიმავალი მიზნები, ასევე შორს მიმავალი მიზნები. ახლოს მიმავალი მიზნები რა გახლავთ? ქართულმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს ეს. აგვისტოს შუა რიცხვებში ჩვენ გვაქვს უთუარი ინფორმაცია, რუსთაველის პროსპექტზე აპირებენ ჰომოსექსუალისტების და ლესბოსების აღლუმის მოწყობას. გადაკეტავენ თავისუფლების მოედნიდან ფილარმონიამდე გზას და გაატარებენ მათ. ახლა რა ხდება? მართლმადიდებლები უნდა დაშინდნენ, უნდა მოხდეს მათი საჩვენებელი დასჯა, რომ მართლმადიდებლებმა ვერ გაბედონ ამ მოვლენის წინააღმდეგ გაბრძოლება. შორს გამიზნული მიზანი რა გახლავთ ამ პროცესის? შორს გამიზნული მიზანი ეს გახლავთ, რომ თუ მათ გაუვიდათ ეს ფაქტი და 8 მართლმადიდებელი ახალგაზრდა დაისაჯა იმისთვის, რომ მათ მართლმადიდებლობა დაიწვეს და სამშობლო დაიწვეს, ახალი შეტევა განხორციელდება საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაზე, უშუალოდ საპატრიარქოსზე და კერძოდ პატრიარქზე. ეს არის დაგეგმილი იმ ანტიქრისტიანული ძალების მხრიდან, რომლებიც დღეს ბოგინობენ საქართველოში. აი ამ ვითარებაში მე მინდა ასეთ რამაზე გავამახვილო ყურადღება. დღეს მოწყვლები, რომლებიც ამ პროცესებს ესწრებიან, ხვალმომართული იცავენ თავიანთი მრევლის ინტერესებს. მაგრამ სამწუხარო ის გახლავთ, რომ მთლიანად ესე იგი მრევლის დიდი ნაწილი და სამწუხარო მოწყვლების დიდი ნაწილი წინებულად არის ამ პროცესებისადმი განწყობილი. რაც არ ამართებულია, მეტიც მოგესწრებათ, რომ იაკობ მოციქული ასეთ ამას ბრძანებს. სარწმუნოება თვინიერ საქმეთასთან არ არის. ახლა მე მინდა ვიკითხო, სვეტის ხოველში როა მოძღვარი, თუნდაც გელათში როა მოძღვარი, თუნდაც სიონში, მათთვის არ არის ის მრევლი, რომელიც დღეს ისჯება წმინდა ნინოს ეკლესიის მრევლი და წმინდა მარინეს ეკლესიის მრევლი, ქრისტეს ეკლესიის მრევლის წარმომადგენლები? ესეთი დაყოფა ხო არ შეიძლება? დღეს უნდა ფერზე დადგეს ერი და ბერი. რომ აღიკვეცოს ეს პროცესი. თუ ეს პროცესი გაუვიდათ აი ამ ძალებს, დაარტყმები განხორციელდება და მათაც მიარგებიან კარზე. ის მრევლს ვეკითხები, რომელიც დღეს პასიურ და ინერტულ მდგომარეობაშია. როდის გამოფხიზდება, როდესაც ვაჟი მიუვა სახში და ეტყვის, რომ მინიკაბით და ჩუნქებით მიუვა და ეტყვის, რომ მამა ისიც მე ქალური ჰორმონები არ მომაჩნდა, გადავიკეთე სქესი და დღეიდან შორინა მქვია. მაშინ მოვლენ აზრზე თუ როდის მოვლენ, რომ ქალიშვილი რომ მიუვათ და მეორე ხალხს რომ მიუყვანს და ეტყვის, რომ გაიცანი ჩემი მეგობარი მაიკოა, ჩვენ გვიყვარს ერთმანეთს და დავქორწინდებით. ყველასთან მე როცა ზარი რეკავს, ეს ყველასთვის რეკავს. ჩვენ მე იმიტომ ვლაპარაკობ, რომ ეს მრევლი უნდა გამოფხიზდეს და ის სამოდელოება, რომელიც დღეს ინერტულ მდგომარეობაშია, უნდა გამოფხიზდეს, იმიტომ რომ მაცხოვარი ასე ამგვარ კატეგორიებად ყოფს მოზღვრებს. არიან მწყემსი კეთილი, რომელიც იცავენ თავის სამწყსოს და არიან სასტიკლით დადგინებულები, ანუ მოჯამაგირეები, რომლებსაც ეს თავისი სამწყსო არ არის თავისი და მგლის გამოჩენაზე გარბიან. გამიგეთ და ასეთ მდგომარეობაში ის მრევლი მიტოვებულია. დღეს ეს ბიჭები არა მარტო საქართველოს თავის პიროვნულ ღირსებას და თავის მართლმადიდებლურ თავის სარწმუნოებას იცავენ, არამედ მთლიანად ერის ღირსებას იცავენ. ამიტომ მთელი ერი უნდა დადგეს ფერზე და მთელი ბერი უნდა დადგეს ფერზე. აი ეს მინდოდა და ამ კუთხით მინდოდა. კიდევ ერთი მსმენელია ჩვენთან პირდაპირ ეთერში. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობა. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. კიდევ ერთი მართლმადიდებელი ადამიანი, რომელიც
გარშემო ვიცი არის ძალიან ბევრი ადამიანისა რომ ესენი არიან უსამართლო დაჭერები ბიჭები და მაინტერესებს ისიც რა აი ქრისტიანდემოკრატები რო არიან adam საერთოდ თუ თქვიათ რა იმი აზრი არ შემოწეს ალო დასაგებია ქალბატონო მადლობ შეკითხვისთვის არ ვიცი ჩვენს ეთერში კი იყვნენ მაგრამ არ ვიცი მე ვერ გაგცემთ ამაზე პასუხს ალბათ ჯობია ისე ფაქტიას ვკითხოთ ბატონო სოსო თქვენთან მინდა ისე გავაგზავნო საუბარი თქვენ აღნიშნეთ რომ ახლო მომავალში შეიძლება რუსთაველზე ჩატარდეს არატრადიციული ორიენტაციის მქონე პირების აღება. აუცილებლად ჩაატარებენ თუ ეს პროცესი მათი გამარჯვებით დამთავრდა, ანუ მართლმადიდებლობის დასჯით. მე მაშინ ესეთი შეკითხვა მებადება. თუ არ ვწდები ეს არის ევროკავშირის სტანდარტი და თუ არ ვწდები ეს არის ევროკავშირის მოთხოვნა. თუ ჩვენ გვინდა რომ გქონდეს კარგი ურთიერთობა ევროპასთან და ჩვენ მივიღწვით იმისკენ რომ გქონდეს კარგი ურთიერთობა ევროპასთან. აი მაშინ რა უნდა ეს მარტო არა მარტო ევროსაბჭოს მითითება, არამედ ამერიკის იმპერიის მითითებაც არის სხვათაშორის რა და მაგიტომ მფარველობს ამერიკის იმპერიას და ევროსაბჭოს ამ ხელისუფლებას, რომ მათი დირექტივები უნდა შეასრულოს. და მათი დირექტივები თუ მოდის ჩვენს ნაციონალურ და ჩვენს ეროვნულ ინტერესებთან წინააღმდეგობაში, რატომ უნდა შევასრულოთ? რა ჯობია ჩვენ უფალთან გავიფუძოთ ურთიერთობა თუ ევროსაბჭოსთან. მოდი ესეთი კითხვა დავსვათ რა. ჩვენ თუ ქართველები ვართ, ჩვენ თუ ღვთისმშობლის ტრუქტურული ვართ. ღვთისმშობლის ტრუქტურული იმას კი არ ნიშნავს, რომ გულზე ხელი დავიკრიფოთ და ღვთისმშობელი მაინც გადაგორჩეს. არ გადაგორჩეს ბატონო. საარწმუნოებად ვინაირ საქმედასა არ არის. არაფერი არ გამოვა მართლხილების გარეშე და უფლის თანადგომის გარეშე. ქართველი ერი 17 საუკუნეა ქართველი ერი მოდის თავის ქართველი ის თვითმყოფადობა ეფუძნება მართლმადიდებლურ სარწმუნოებას. თუ ჩვენ უარყოფთ ამ მორალურ და ზნეობრივ მოთხოვნებს, რა არის მართლმადიდებლური სარწმუნოება? ეს არის მორალური მოთხოვნები, ეს არ არის კანონმდებლობა. ღმერთი კანონებს კი არ გვიწესებს, უფალი გვეუბნება, რომ მოდი იცხოვრეთ ამ ზნეობრივი კანონებით. თუ გინდათ რომ ვიყოთ სრულყოფილი ადამიანები, თუ გინდათ რომ ემსგავსოთ უფალს. თუ ეს მორალური ზნეობრივი ნორმები არ სრულდება, ამისთვის კი არის ჯის უფალი. ადამიანი თავისთავად თვითონ ისჯის. ცოდვა არ არის, თქვა მისჯა და ციხეში გაშვება ადამიანს, ხო? ცოდვით ადამიანი თავისთავად თვითონ ისჯის. ეხლა მოდი ჩვენ ამ კუთხით მივუყვეთ. რა გვირჩევნია ჩვენ? ევროსაბჭოს დაგუნზე უფრო ესე ვიტყვი, დაგუნზე ვიცებოთ თუ ჩვენი თვითმყოფადობა შევინარჩუნოთ და რათა ქართველები გვირგვას. განვაგრძობთ ამაზე საუბარს, მსმენელია ჩვენთან ეთერში. გამარჯობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ ისმენთ. ალევა გამარჯობა. ისიც არის მათ გადაცემას უყურებთ პირდაპირ ეთერში, შემოგვიყვება და ის რაც მოხდა. ერთი ფაქტია ძალიან ასე ვთქვათ, საერთო მათ თავდაცვის და ეს თავდაცვის რეკლამა გაუშვა კაბელური კომპანია გავაკეთე და ისაბლოთ საინტერესო საკითხი აღნიშნა ესე იგი თუ არ არსებობს ის დაფიქსირებული იმის უცხავდა იმის ეჭვებოდა ამ ეზოში ან თვითმფრინავი ეხლა თვითონ დაბოლებში ან ეს გადაცემა კაბელურმა მინო ჯაგირებმა განაცხადა რომ ასე არ მოხდა და ითხოვდა ლევან ჩაჩუა რა და ვახარ გულაშვილის და სხვები დახმარებას თუ დამხურებდნენ და დახმარებოდნენ და ისინი არაფერად სულ არ დაძულა ადგილიდან ანუ შემოწდა ბაზიან ასეთი და სულიერებული აი იმდენად ისიც ეს ეხლა თვითონ გადაცემა მიდიოდა ნამდვილად პროფესიონალურად მიყავდა კაბელური ჯაგირების მაგის პროფესიონალიზმი ძალიან საერთო კითხვით და ჟურნალისტი საერთოდ ალბათ ახალგაზრდა მოგვიყვება მაგალითად გადაცემის კამპანია წარჩენ. იმიტომ პირდაპირ უკეთესად პროვოცირება. ისიც როდესაც ბატონი მაუხა გულაშვილი ეცნებოდა რომ მე მოვედი აქ სასაუბრო რაღაც კოდექსი მივიდა რაღაც ახალი ორგანიზაცია შეიქმნა. რაღაცა და ეს უკეთესად პროვოცირება ანუ კაბელური დანადებიანს არანაირად არ ელაპარაკებდა აფრიკაის რაღაცა და გადასული იყო მექა მინიაშვილი რომელიც საბოლოო ოფიციალურად გადაცემაში და პირდაპირ მოიხოა ესე იგი დაიწყო დაიკინო ანუ რაღაც ისეთ დაგუნ სპექტაკლი იყო და ამაში მე არ ვიცი ხან ნამდვილად არა მე ასე ვფიქრობ რასაც უყურებთ გადაცემის მსვლელობის დროს ალბათ ხალხონი ჯაგირებული და ეს მეუღლე ინასტაბილურია გამხილებული აგარათა მაგრამ ამის ადგილზე ძალიან ბაკია ხო აქვს
მე როგორც ვიცი დააპატიმრეს იშვილი მისი და მისი ძმა, რომლებიც მაშინვე განთავისუფლეს იქიდან, სტუდიიდან კავკომინოს განაცხადა და კიდევ ერთ-ერთი ვითხოვ პატრულის მომწონს და დააკავეს მეგობრებმა, თუ ეს ახალგაზრდა რომელსაც ვიდეო კამერა უკავია ხელს. რამდენად ეს გამართლებულია ვიდეო კამერა რო უკავია მოხალხე და იდებს რაღაცა სტუდიის გარეთ და ამიტომ უნდა დაკავდეს ამის მაგრამ მე ძალიან მაინტერესებს თუ მე მგონი პასუხს გაიქეცით ის რომ ეს კადრები უნდა ეს არსებობდეს ორივე მხრიდან და კიდევ ერთი შეიძლება ბატონი ახგვარია იმის მერე არ ხადეს და რომ ჩვენ ვეხმარებით გაჭირო დაკავებულების ოჯახებს ადვოკატების და გვერდში უქევართ რომ ეს ხალხი იყოს გამოშვებული. აი რამდენად მართალია ეს თუ შეიძლება ალბათ. დიდი მადლობა ბატონო ზარისთვის. აქვე დავამატებდი ბატონო ბესარიონ თქვენთვის სიყვარული შეკითხვა. მეც დავამატებდი. მე თქვა და რა ჟურნალისტი ვარ უბრალო მოქალაქე. მაინტერესებს მალევე გაზეთ დასავალში გასდა ესეთი სათაური თეატრი თბერიძის ფრაზა იყო გამოტანილი წინა გვერდზე. დიდი მადლობა ტელეკომპანია კავკასიას იმისთვის, რომ მოახერხა ერთ საღამოში ის, რასაც თავისუფლების ინსტიტუტი ცდილობს უკვე დიდი ხანი. როგორ უნდა გავიგოთ ეს? მე ვფიქრობ, რომ კავკასიის თბერიძე ქვეტექსტი გასწავლებს. ის საუბრობს იმ კონტექსტით, რომელსაც ღიად აფიშირებს და შესაბამისად ღია ტექსტით არაერთ გადაცემაში თავის პოზიციას და თავის წარმოდგენილ რეალობას კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში ესპირება ღიად ყოველთვის საზოგადოებას ამცნობს. მე მინდა ხაზი გავუსვათ გარემოებას, მე მინდა საზოგადოებას ვაუწყო საკმაოდ მნიშვნელოვანი დეტალი. ის პიროვნება გამოტანილი კითხულობდა, რომ არის ადამიანი, რომელიც იღებდა ვიდეო კამერით და რა დანაშაულია. მე დაგიდასტურებ, რომ მართლაც არსებობდა ეს პიროვნება. ეს პიროვნება გახლავთ ავთანდილ ზუმბაძე, რომელიც დღეს ერთ-ერთი განსაკუთრებით ადამიანია, რომელიც ახორციელებდა ვიდეო ფიქსაციას. რატომ ახორციელებდა? იმიტომ რომ მე ხას უსმენ საზოგადოება, რომელსაც ეს ახალგაზრდები წარმოადგენენ, მიან თავის მემატიანეს, მათი საქმეებისა, მათი ნებისმიერი ქმედებისა და ასე შემდეგ. ეს იმას მიანიშნებს, რომ მათ მიერ ათეულობით საათია ჩაწერილი და ყველა მათგანის წარმოდგენი ფირზე გადამტანი და ამ სამუშაოს განხორციელებით გახლავთ ეს ახალგაზრდა. ხავს უსმენ ავთანდილ ზუმბაძე. ამდენად იქ მაპროვოცირებლად ბატონი ზუმბაძე არ მისულა. ეს საზოგადოების იმ ნაწილისთვის ცნობილია, ვინც ამ საზოგადოებას ამ ახალგაზრდების სახით იცნობს. შესაბამისად, რატომ მოხდა ეს ყველაფერი, ამას სასამართლოზე თავისი კითხვა-პასუხის რეჟიმით დაცვა შეეცდება, რომ მართებულად გაერკვეს და შესაბამისად პოზიციაში თავისი ხედვა ასახავს. რაც შეეხება ლევან ჩაჩულას, მე ხას უსმევ, რომ სტუდიაში მითითებით, პოლიციელთან ხედვით, თუ სხვა გარემოებებით, მე მინდა მითხრათ, რომ არა მარტო მითითება იყო კონკრეტული პირისა, არამედ იყო თავად სამართალდამცავების გადაწყვეტილებაც, რომ მოხდარიყო დაკავებები. სტუდიაში 8 ახალგაზრდა არ დაკავებულა. დაკავდა მხოლოდ ზიად ლიაძე, დაკავდა ლევან ავთანდილ ზუმბაძე და დავით ჩალამბერიძე. რაც შეეხება დანარჩენს, ესენი გახლავთ ლევან ჩაჩულა, რომელიც მიწვეული სტუმრის სტატუსით ეკრანს მომუშავე პირი იყო, ანუ ის კითხვა-პასუხის რეჟიმში გადაცემაში მონაწილეობდა. ლევან ჩაჩულას საერთოდ არ დაუტოვებია სტუდია და მან სრული კონტექსტით იმუშავა. ლევან ჩაჩულა, რატი მაისურაძე, გიორგი გაბედავა, შოთა აფხაიძე, ჯაბა გურჩიანი, ეს ის ახალგაზრდები გახდა, ვინც თავისი ნების გამოხატვა. მას შემდეგ რაც სამი ახალგაზრდა სტუდიაში დაკავდა, გაეშურა პოლიციის სამმართველოს შეხვედრისაკენ, ისინი მოწადინებული იყვნენ სიმართლის წარმოდგენის რეჟიმში, თავად მიეცათ ჩვენებები. მე ხას უსმენ, თავისუფალ თხრობით წარმოდგენაში ყოველგვარი იწოლების გარეშე. ასეთივე წარმოდგენა განახორციელა სხვა ახალგაზრდებმაც, მაგრამ შემდგომში ისინი პოლიციის სამმართველოში იქნენ შეყვანილნი, დღემდე დაცვა
ითხოვს შესაბამის მტკიცებულებას და სასამართლოზე ეს მტკიცებულება დადგა და მოსამართლე ბატონო მილელი ხარებაუდეს შრომდება და ყოფილა, რომ სასამართლოს წარმოედგინოს სავშთა ბიუროს ჩანაწერები ქალაქის სამმართველოში, ვისი კონკრეტული მითითებით, რომელ საათზე იქნებ ეს პირები სამმართველოში, შენობაში დაძახებულნი. ანუ ჩვენ ხას უსმენთ, რომ თითოეული მათგანი თუ მათი ქმედება რამდენიმე საათი და ადრე გარკვეულ კანონსაწინააღმდეგო რეალობაში შეიძლება დანახული იყო და მე ხას უსმენ, რომ არც ერთი მათგანი ადგილზე არ დაკავებულა. თუმცა ბრალდება დღეს წარმოგვიდგენს ათეულ მოწმეს დამყარებული პოლიციელების სახით, რომ მათ ეს პიროვნებები შენიშნეს გარკვეულ ქმედებაში, მაგრამ თვალსაჩინოდან დაკარგეს. ჩვენ არ ვამბობთ, რომ პოლიციას ამ რეალობაში თავისი ქმედება, თავისი პროფესიული საქმიანობა არ უნდა დაეხოცებინა. ჩვენ ვამბობთ, რომ პროფესიული საქმიანობა უნდა განხორციელდეს ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მოხდეს დანაშაულის თავშივე კონკრეტულ სიტუაციაში, დროშსა და ვითარებაში ალაგმა, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს იმ აზრით და იმ წარმოდგენით, რომ შემდგომში ამას გარკვეული დაუცემელი კითხვა-პასუხის რეჟიმი დაუდგეს. ანუ რასთან ვაკარგები? ბატონი ლევან ჩაჩუა ამ ახალგაზრდებში ყველაზე ასაკიანია, თუმცა მისი ახალგაზრდული ასაკი არ არის საკმაოდ დიდი, მაგრამ ერთ-ერთი ამათაგანი მინდა გითხრათ, რომ მე-12 კლასის მოსწავლეა და შესაბამისად არის საკითხები, რომელიც ალბათ სხვადასხვა უნდა მიიღო. ლევან ჩაჩუასთან მიმართებაში გადა საკითხი, რომ რას აბალებენ მას. თუმცა ერთ-ერთი პოლიციელი აცხადებს, რომ ეზოში ნახა ის იმ კატეგორიით, რომელსაც ქვია მომწოდებელი, მოჩხუბარე და ასე შემდეგ. ანუ მე ხას უსმენ ეს იმ პერიოდში, როდესაც ლევან ჩაჩუა ის და მახასოვაშვილის გვერდით. არა მარტო მახასოვაშვილის გვერდით, ლევან ჩაჩუა შემდგომში კადრები ნათელს ყოფენ, იყო ბატონ დავით აკუბარდიას გვერდით სტუდიაში, იმ რეჟიმში, რომელსაც ქვია გადაცემის რეჟიმი. ეს გადაცემა მიდიოდა თუ არ მიდიოდა ოფიციალური სახით ეს ცალკე თემა, მაგრამ ეთერი იყო ჩართული და საზოგადოება, რომელსაც კავკასიის ეთერი იმ მომენტში ჰქონდა სანახავად წარმოდგენილი, ისინი მართლაც და წარმოდგენით უყურებდნენ ფაქტობრივ გარემოებას. ჩაჩუა, ბატონ დავით აკუბარდიას გვერდში მუშდომი, გარკვეულ პოლემიკურ რეჟიმში ერთმანეთთან ყოფნი, ამ შემთხვევაში რატომღაც წარმოდგინდა შემდგომში ეზოში ერთ-ერთ მოჩხუბარეთაგან ერთ-ერთ იმ პირთან, რომელთაც მოწოდებას ახორციელებდა ვითომ და ტელეკომპანიაში შეჭრაზე. ანუ ეს იმდენად აბსურდული რეალობაა, რამდენადაც სამტკიცებლად ალბათ საერთოდ თემა რამდენად რეალური იქნება ამის დამტკიცება, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ყველა საკითხი, ყველა ნიუანსი ვამტკიცოთ. რაც შეეხება კალვინ ჯანგირაშვილის საკითხს, იყო შესაბამისად განცხადება ტელეკომპანია კავკასიის მესიობებზე. საკმაოდ არაერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მათგან გაჟღერდა, როგორც თქვენ ვიზამებთ. ამ შემთხვევიდან მეორე დღეს ჩვენ გვაქვს ინფორმაციები და ჩანაწერები და პერიოდში, როდესაც ბატონ ელისაშვილი აცხადებდა, რომ ის თვითონ ხედავდა, რომ არ იყო ერთთან ისინი დაბადებულები, იქნა დაბადებულები. გაბატონმა მინომ არაერთხელ გააკეთა ეს განცხადება პირდაპირ ეთერებში, მის გადაცემაში საინფორმაციო ბლოკებში, სადაც ისინი მიუთითებდნენ, რომ მათ სათქმელი აქვთ, ეს სათქმელი არის ერთი და განმეორებელი რეალობა, რომ ამ ახალგაზრდებს ქმედება არ ჩაუდებიათ. დღემდე ისინი სახელმწიფო ბრალდებას არ წარმოუდგენია, დღემდე მათი ჩვენება სასამართლოზე არ დაჟღერებულა, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ესენი სასამართლოზე არ წარდგებიან. ახლა რაც შეეხება იმ კონტექსტს, რომ ადვოკატების აყვანით დაეხმარებიან, მე მინდა ხაზი დაუსვა, რომ ტელეკომპანია კავკასიის მესიობ ის ადვოკატები, რომლებიც პროცესზე მუშაობდნენ, მე განაცხადება ეს ვარდია, ადვოკატი ბესარიონ qarcivadze და ჩემი კოლეგა პროფესიონალი ალბათ მანანა კოლახიძე, ჩვენ ტელეკომპანია კავკასიის ხელმძღვანელობის მიერ ამ ახალგაზრდების დაცვის პოზიციის წარმოსადგენად დაქირავებული არ ვართ.
რაც შეეხება ერთგარემობას, მე მინდა კიდევ ხაზი გავუსვა, რომ ტელეკომპანია კავკასიას ჰყავს ორი დაზარალებული სასამართლო პროცესის წარმოსადგენელი, მე როგორც აღნიშნე ბატონი დავით ახუბარდია, ბატონი გიორგი გეგეჭკოვი, ეს სახელგვარითი დამთხევა იმ პიროვნებას და რომელსაც თანამდებობის პირიქით არ არის შეხება. თუ ცოტნე გეგეჭკოვი. ეს ცოტნე არის ერთ-ერთი მოწმეტავანი, რომელიც თავისი ნათესაობის ჩვენებას ადასტურებს, რომ მან მისგან გაიგო რა მოხდა. ანუ მე ხას უსმენ, რომ ორი დაზარალებულია სისხლის სამართლის საქმეში და შესაბამისად ჩვენ ამ დაზარალებულებს მოვუწმოთ. რაც შეეხება ერთგულ პროვოცირების თემას, მე მინდა ხაზი გავუსვა ერთგარემობას. ის კადრები, რაც ნახა საზოგადოებამ, თუ კიდევ ერთხელ ეს კადრები სხვადასხვა ტელეკომპანიების მიერ იქნება დაშვებული, ისინი თვალნახით დაინახავენ ერთგვარი პროვოცირების საწვისი საიდან დაიწყო. ეს იყო ბატონი მინდიაშვილის განცხადება, რომელმაც სანამ სტუდიას დატოვებდა, ერთნიშნულოვნად გააცხადა, რომ ესენი არიან ფაშისტები და მე მოუწოდებ, ეს იყო განცხადება, რომ პოლიცია მოახდინოს მათი შესაბამისი რეჟიმით დაკავებული. ანუ თუ მოწოდების კატეგორიას აუხსნით და ჩვენს საათობრივად გავუვით იმ ხელოვნური პროცესების წარმოდგენას, აქ არის ერთი რამ, რომ პროვოცირება იყო ეს იყო განცხადება, ეს იყო ემოციის ფონი, თუ ეს იყო სხვაგვარი იზმით დამდგარი რეალობა, ამას ჩვენ პროცესზე გავარკვევთ იმდენად, რამდენადაც ეს ბატონი, რომელიც მე განაცხადე, არის ბრალდების მოწმოთ წარმოდგენილი. ის ასევე არის ერთ-ერთი მათგანი, რომელიც კამერით მომუშავე ბატონ ალხანდრე ზუმბაძეზე ამბობს, თუ რა ქმედებას ახორციელებდა. ანუ ჩვენთვის ჩვენ წინ გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი სამუშაო რეჟიმი, როდესაც უკვე სამოქალაქო პირები თავიანთ პოზიციას დააფიქსირებენ. მე ხას უსმენ ერთგარემობას. ტელეკომპანია კავკასიის მესვეულთან მოწადინება პროცესამდე ცალსახად დაფიქსირდა. ეს კონტექსტური განცხადება იყო, ეს განცხადება იყო მხოლოდ წარმოდგენითი, ამ განცხადების რეალობა სხვაგვარია, ეს სამსჯელი გახდება მას მერე, თუ ამ საზოგადოების წევრთა წარმოდგენა, საზოგადოების წევრთა წარმოდგენის გვერდში მათი პოზიცია თანხმდეტი იქნება. ჩვენ ველოდებით, ჩვენ მზათა ვართ, რომ კიდევ ერთხელ გავიაროთ ეს საკითხები და პროცესზე მოხდეს ამ საზოგადოების წევრთა, როგორც ბრალდების მოწმეთა დაკითხვის შემდგომ პოზიციის ჩამოყალიბება. აი ეს არის უმთავრესი. ბევრ კითხვას პასუხი გაეცემა მას მერე, რაც ეს ბატონები და ქალბატონები წარმოდგებიან პროცესზე. იმდენად, რამდენადაც საკითხი მხოლოდ აჟიტირებული თემის წარმოდგენის არანაირ შედეგს არ გააძლევს. სამართლებრივი ხედვა არის კონკრეტიკა, რომელსაც წინ კანონი დგას და კანონის წარმოდგენის ნაწილში გათავისუფლება. თუ ჩვენ აი ამ სამ აპრილს ერთ რეალობაში ავიღებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეფასება გვაქვს წინ საკმაოდ მნიშვნელოვანი მტკიცებულებების, საკმაოდ მნიშვნელოვანი მოწმეთა კატეგორია უნდა იქნეს წარმოდგენილი, მათი ჩვენებები ღია და საჯაროდ დაფიქსირდება და შესაბამისად თავისი შეფასება მიეცემა. მე ვამბობ, რომ სანამ ბრალდების მოწმეები არ ამოწურავენ პოზიციას სამართლებრივად კანონით განსაზღვრულ რეჟიმში განსარჯელები ჩვენებას ვერ მისცემენ. ამიტომ ჩვენ ველოდებით სრულ სასამართლო პროცესის თანმიმდევრულ თანხმედრას, ანუ სრულად ბრალდებამ წარმოადგინოს თავის მოწმეები, შემდეგ დასვა წარადგინოს თავის საპროცედურო მოწმეებს და ამის შემდეგ ყველაფერი შეჯერებულ პოზიციაში დადგება. მე აქ მინდა ხაზი გავუსვა ერთგარემობას. აქ გაისმა ერთ-ერთ პოლიტიკურ პარტიაზე განაცხადი, სადავიან ასები და განცხადებას აკეთებენ. მე მინდა საზოგადოებას ვაუწყო, რომ არაერთი მნიშვნელოვანი სახე, საკმაოდ ცნობადი სახეები, კიდევ ერთხელ და კიდევ წარმოდგენითად აპირებენ სასამართლოს მიმართონ ამბიჯების მიმართ
იმ წარმოქმნის რეჟიმში განზოგადება, რომელსაც ქვია აფეთე ღონისძიების შესრულება. ეს საკითხი დღის წესრიგიდან არ მოხსნება და შესაბამისად უახლოეს პროცესებზე ხაზს უსმენს საკვირწონე ცნობადი სახეები, მოქალაქეები, რომელსაც საზოგადოებაში ჯერავს მათი ცხოვრების წესის სამაგალითოა, გააკეთებენ განაცხადებს. ეს არ იქნება საზოგადოებაში განაცხადი, ეს იქნება იმ დაწესებულებაში განაცხადი, რომელსაც კანონი ითხოვს. ისინი მოგზავნებიან სასამართლოზე და ამ ახალგაზრდებთან დაკავშირებით თავიანთ პოზიციას გიარდნენ ახლა დააფიქსირებენ. მე ვფიქრობ, ეს იქნება ერთ-ერთი ნაბიჯთაგანი, რომელმაც თავის შედეგი უნდა გააკეთოს. დიდი მადლობა ესეთი ფიქსელი ჩამოყალიბებისთვის ამ ყველაფერს. ჩვენ სულ რაღაცა 5 წუთი გვჭირდება, იმიტომ მე 20 მინუტი ჩავეკითხავ განცხადება და ბოლოს შეკითხვით მინდა მოგმართოთ ორივეს. ობიექტივი მიმართავს აქტიურ რადიომსმენელს. გთხოვთ დილის 12 საათიდან საღამოს 7 საათის ჩათვლით ყოველი მორიგის გადაცემის შემდეგ დაგვიკავშირდეთ ტელეფონზე 19-13-42 და ჩაგვაწევინოთ თუ რა ახალმა ამბავმა, ანუ აქტუალურმა ინფორმაციამ გაიჟღერა კონკრეტული 1 საათის განმავლობაში. დაგვირეკეთ 18-13-42 ობიექტივში ახალ ამბებს თავად რადიომსმენელი ირჩევს და ასევე დღეს საღამოს ობიექტივი 20 საათსა და 30 წუთზე გეპატიჟებათ ქუჩის ტელევიზიის ჩვენებაზე რუსთაველის ძეგლთან დღეს საღამოს წყლის ნახევარზე ველით ჩვენს რადიომსმენელს და მაყურებელს გთხოვთ მოგზავნდეთ და მხარი დაუჭიროთ ობიექტივის ქუჩის ტელევიზიას და ასევე ვინც გვიან შემოგვიერთთ და გადაცემის ჩანაწერი შეუძლიათ იხილონ ჩვენს ვებგვერდზე www.obiektv.net შეგახსენებთ, მე გახლავართ ჟურნალისტი მაგო მარტელი, ჩემი სტუმრები არიან ბატონი soso jajanidze და advokati besarion qarcivadze და მე მინდა ბოლო შეკითხვით მოგმართოთ ორივეს. როდესაც გადაცემის წამყვანი გამოდის და აცხადებს, რომ მოხდა ჩხუბი, რამაც გამოიწვიეს, რომ გადაცემა ჩაიშალა. არ ჩაიშლებოდა გადაცემა ჩხუბი, რომ არ მომხდარიყო და რომ მომხდარიყო ის, რაც მოხდა. ანუ ის რომ ერთმა მხარემ დემონსტრაციულად დატოვა სტუდია. ესე იგი უკვე ჩაშლილი იყო გადაცემა. ეს არ ითვლება გადაცემის ჩაშლას, თქვენი აზრი მაინც. ჩაშლილი იყო გადაცემა და თეატრalistური კარგად განაცხადა, რომ კავკასია მათ გაუკეთა დიდი საქმე. იმის რა საქმეა ეს? ხლა მამის არს უნდა ჩავდგა. მაშინ რას დაარსა თავისუფლების ინსტიტუტი, მაშინ იგი ევთვის საქართველოში მართლმადიდებლობას, ეროვნულობას და საერთოდ ცდილობს, რომ ეს ყოველივე წაშალოს და ცნობიერებიდან ამუშავოს საქართველოში. მიგეთ, ამისთვის რა არის საჭირო? ისინი ფარულად დარტყმის ყოველთვის ახორციელებენ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, მაგრამ ახლა უკვე აშკარა თავდასხმა განახორციელეს. ამიტომაც ვლაპარაკობთ რა, რომ ამის წინააღმდეგ ჩვენ შეგვიძლია სამდელოებას და მრევლს ხოლმე შეუძლია ერთი მხრივ იბრძოლოს. ეს არის მხილება. ჩვენი ესო მასკოვის მიმდევრებია. ესო ქრისტიანი მართლა მხილებისთვის აწვის ჯვარს. ზნეობრივობაზე ქადაგებისთვის კი არა, ზნეობრივობაზეც ქადაგებდა, რა თქმა უნდა, მოსკოვარი, მაგრამ ამავდროულად მართლმადიდებლობას განახორციელებდა ფარისევლების მიმართ, წიგნობრების მიმართ, იმ დევთარების მიმართ, რომელიც ჯული უარყვეს და მაგისთვის აწვის ჯვარს, თორე ფარისევლების ქადაგებდნენ ზნეობრივობაზე. ვინც მხილების მახვილს არ აღმართავს, ის ქრისტიანი არ არის, არ არის ქრისტეს ეკლესია. დღესდღეობით ქართველ ერს ბრძოლის ერთადერთი საშუალება დარჩა. ეს არის, რომ მახვილის, მხილების მახვილი აღმართოს. იმიტომ რომ ჩვენ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა განიცადა მარცხი, ლიდერები და ანუ ლიდერები კი არა, უფრო თავკაცები დახოც, ეს როგორც ილია ჭავჭავაძე მოკლეს, ასევე მოკლეს მერაბ კოსტავას ზვიად გამსახურდია და ერთადერთი რაც დარჩა საშუალება ეს არის რომ საქართველოს საპატრიარქომ პატრიარქის მეთაურობით უნდა გააგრძელოს ქრისტიანულ ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა. რათა საქართველოს არ დააქციო და დაანგრიონ ამ შემოსეულმა ანტიქრისტიანულმა ძალებმა, რომლებიც იმართებიან გარე ანტიქრისტიანული ძალების მხრიდან. მე ეს მინდოდა მეთქვა ჩვენი მსმენელისათვის და ქართული ერისათვის უბრალოდ. ბატონ ბესარიონ, იურისტის პოზიციით ის რომ ერთი მხარე ტოვებს დემონსტრაციულად სტუდიას. შეიძლება რომ ჩაითვალოს გადაცემის ჯერში. შვიდობიანად, მაგრამ ჯერში. აქ დგება კითხვა ესეთი. რომ ტოვებს გადაცემას. ეს არის თუ არა ხელშეშლა ჟურნალისტიკური საქმიანობის. თუ ეს არის ხელშეშლა საქმიანობის, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს იყო ნებითურული ემოციით თუ არაემოციურად გადადგმული ნაბიჯი. მე ვერ გეტყვით ახლა ის პირები, რომელმაც საზოგადოება
თავისი სახელით წარმოადგენს და პოზიციაში თავის ერთგვარ პოზიციას იცავდნენ, ნერვებს ვერ თოქავენ. ისინი საკმაოდ ცნობადად არაერთ გადაცემაში გამოდიან, არაერთ თემას საკმაოდ მაღლა წარმოდგენილ რეჟიმში ახორციელებენ და აქედან გამომდინარე ხდება კითხვა, რა ნერვებმა უთქვნა იქ ხალხს. თუ ეს ნერვებმა უთქვნა, ეს იმას ნიშნავს, რომ გადაცემა ჩაშალეს. როდესაც გადაცემაში არის ორი მხარე წარმოდგენილი, ერთი მხარე გადაცემას ტოვებს, მარტივად შესაძლებელი იყო გადაცემა ამ ფორმატში შეწყვეტილიყო, შემდგომში მოვლენები აღარ განვითარდებოდა და ელემენტარულად არ მოხდებოდა ისე თემის ერთგვარად წარმოწევა. ამიტომ ხდება საკითხი ესე, რა სიტყვის ბრალდების ის მოწმეები, რომლებმაც უშუალოდ თავიანთ სტუდიაში და გათვალეს ეს გადაცემა, მათი მოწამედება იყო გადაცემის ჩატარების და ერთ თვეებაში ეს გადაცემა როგორ წარიმართა. იყო ეს გადაცემა იმ ფორმატში, რომელიც უნდა ყოფილიყო, თუ არ იყო იმ ფორმატში, რომელიც არ უნდა ყოფილიყო. ამიტომ ეს შეფასების ნაწილია და ჩვენ ნათლად, ცალსახად, ყველა მტკიცებულებებზე დაყრდნობით ამას განვახორციელებთ. ერთი წუთი გვაქვს, ერთი წუთი გვაქვს და მსვენელია პირდაპირ ერთი წუთი მინდა ერთ წუთში უცებ ჩავედევი რა მამა შეიძლება ეთერში. მსვენელია ეთერში. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობათ. მოგესალმებით. დიდი მადლობა გალბატონო. შეიძლება ერთი წუთი რა. ბოლო ერთი წუთი. კი ბატონო, მამა დავით კრივიძემ გზანა რომ არავის ეგონოს რომ თვითონ თუ არ ჩადის ცოდვას, ის საჯელი რომელიც ფისგან წამო, მას აერიდება. როდესაც ერის ცოდავს, მას თლიანად მოეთხოვება, რა წილი თუ ცოდავს, მას თლიანად მოეთხოვება. ეგრეა კანონზომიერება. ქართული ერის საღათას ძილი და უნდა გამოფხიზდეს, საკუთავია. და იმის კუთხით რომ აქ კომფორტი შევიქნა და კომფორტი არ დაგვერგვეს და ამიტომ ტაძრიდან არ გამოვიდეს მრევლი და არ დაუდგეს მხარში თავის თანამოძმეებს დიდი დისკომფორტი შეექმნება, როდესაც გადავა იმ სამყაროში რა. აქ კომფორტის მაძიებელი არ შეიძლება ქრისტიანი არ არის ამ ქვეყანაზე კომფორტის მაძიებელი. ქრისტიანები არიან ქრისტეს მიმდევრები. და ამიტომ აქ კომფორტი კი არ უნდა ეძიონ, უნდა ქრისტეს მიბაძონ თავის ქცევით. მე მობაძავ ჩემი და იყავით. მაცხოვარი გვერდები. და მობაძვა რა არის? ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლა ხილების გზით. აი ეს არის კიდევ ერთხელ მოუწოდეთ ქართველებს რომ საღათას ძირიდან გამოერკვას და აღმართოს ხილების მახული ქვეყანაში გაბატონებული ბოროტების წინააღმდეგ. უღრმესი მადლობა ჩვენ დრო ამოიწურა და გადავაცილეთ კიდეც. შეგახსენებთ ჩემი სტუმრები იყვნენ ჩოლოყაშვილის საზოგადოების თავმჯდომარე სოსო jajanidze და ადვოკატთა ასოციაციის თავისუფალი დამოუკიდებელი ადვოკატი ბატონი besarion qarcivadze, მე გახლავართ ჟურნალისტი მაკრომართელი, შემდეგ ეთერს ჩვენი კოლეგა ნინო სვანიძე განაგრძობს, მე კი გემშვიდობებით კარგად ვზენდებოდეთ, დარჩეთ ჩვენ.